2020 წელს ევროპაში ქრისტიანთა მისამართით სიძულვილის ნიადაგზე განხორციელებული დანაშაულების რიცხვი წინაწლებთან შედარებით გაიზარდა. Აღნიშნული ინფორმაციას გამოცემა Catholic News Agency ავრცელებს. Როგორც სტატიაში ვკითხულობთ, ამ მიმართულებით კვლევა ტოლერანტობის საერთაშორისო დღესთან დაკავშირებით ევროპაში უსაფრთხოებისა და თანამშრომლობის ორგანიზაციამ ჩაატარა. კვლევის ავტორთა განმარტებით 2020 წელს ევროპის კონტინენტზე ქრისტეს რჯულის მიმდევრებზე განხორციელებული დანაშაულის 980 შემთხვევა გამოვლინდა. Როგორც ცნობილია, ბოროტმოქმედება ძირითადად ქრისტიანული ტაძრების დანგრევაში, დაწვაში, იქ დაცული სიწმინდეების შეურაცხყოფაში, ქრისტიანულ ნაგებობებზე ანტირელიგიური წარწერების გაკეთებაში, ასევე სასულიერო პირებზე თავდასხმასა და მათ ფიზიკურ შეურაცხყოფაში გამოიხატება. Სამწუხაროდ რამდენიმე მკვლელობაც დაფიქსირდა. გასულ წელს ქრისტიანებისადმი განსაკუთრებული აგრესიულობით გამოირჩეოდნენ აბორტის მხარდამჭერი ორგანიზაციების წევრები. ქრისტიანულ ტაძრებზე თავდასხმის ყველაზე მეტი 251 შემთხვევა 2020 წელს პოლონეთში გამოვლინდა. Აბორტის მომხრეებმა ვანდალური აქტები კათოლიკურ ტაძრებში განახორციელეს. 172 თავდასხმის ფაქტი დაფიქსირდა გერმანიაში, 159 საფრანგეთში, 113 კი იტალიაში. Როგორც ორგანიზაცია ქრისტიანთა შეუწყნარებლობისა და დისკრიმინაციის ობსერვატორიის ხელმძღვანელი მადლენ ენცელბერგერი აღნიშნავს, ხელისუფლების წარმომადგენლები ქრისტიანებზე თავდასხმის ფაქტებს ევროპის უმნიშვნელოვანეს სოციალურ პრობლემად სულ უფრო იშვიათად მიიჩნევენ. Მისივე განმარტებით, ევროპაში უსაფრთხოებისა და თანამშრომლობის ორგანიზაციის მიერ ჩატარებული კვლევა მხოლოდ აისბერგის მწვერვალია და მოიცავს იმ შემთხვევებს, რომლებიც ოფიციალურად არის დაფიქსირებული. რეალურად კი პრობლემა ბევრად მასშტაბური და გლობალურია. Როგორც ცნობილია, ევროპაში ქრისტიანები სერიოზულ ზეწოლას განიცდიან სოციალურ ქსელებშიც. Მაგალითად, 2020 წლის ბოლოს ესპანეთში კათოლიკური ეკლესიის სამღვდელოებამ ერთ-ერთი სოციალური ქსელის საშუალებით მუქარის წერილები მიიღო. Ასეთივე შეტყობინებები დაეგზავნათ ქრისტიან ღვთისმსახურებს პოლონეთშიც. Მართალია, 2019 წელთან შედარებით 2020 წელს ქრისტიანებზე თავდასხმის შემთხვევები შემცირდა, მაგრამ სამწუხაროდ გასულ წელს რამდენიმე მძიმე დანაშაული მოხდა. Მაგალითად, 2020 წლის ოქტომბერში საფრანგეთში კათოლიკურ ეკლესიაში შეჭრილმა ბოროტმოქმედებმა ცივი იარაღით 3 ადამიანი მოკლეს. იტალიაში კი ტუნისელებმა საკუთარ სახლთან სიცოცხლეს გამოასალმეს სასულიერო პირი, რომელიც უსახლკაროებისა და დევნილებისადმი დიდსულოვნებითა და შემწყნარებლობით გამოირჩეოდა. Იყო შემთხვევა, როდესაც ღვთისმსახურს თავს დაკრძალვის ცერემონიის დროს დაესხნენ. Სასულიერო პირების დაჭრის ფაქტები დაფიქსირდა ესპანეთსა და პოლონეთშიც.